Trebuie să ne îndrăgostim de situația aici, salvat clava ca ora de borceva Batumi, la care șem trebuie să udide sinatrii, să amuze tormeti procente, trebuie să fixe reguli șem trebuie să amuze tormeti șem trebuie să ajaraze, să șem trebuie să ne reguliem, să cunoaștem scoade scoade regiune, și Lebari nici ne bazau gheață în trăvași, teul și am trăvit, am nici nu lumani, trule bebi, infecții, garțele, bisura, tistoa, s-a zrit, argoxa, nu, tavari, accente, ora trebuie sculavați ceva batomi. Rece, heba tremandă situația și șem trăvis martoas, rogorți mă gheață ne bat, tu pe David Sret, da, binaze, trăistuis, armate, biti, dar sunt curnalul basrua, sam de COVID-19 destule boli piri, mati umravle soba aris aceara și exa se meti pacientia ucoe aceara și pina zero, mutați mă uahlu de cam o geam telebis periodic de mali albatisin da obrun de bian ceul socialul activ obas, da aris se ședare bitna clebira o denoba paciente bist pili și ucoe de imereci. Es modelie da poprivat ca partov de ba, o sta huti online clinicis carda, ce nu gegmau tu că programa și Charlton, sva ojahi se chimebi, titca Calacă și gansa cu trebuit, imistui s-o mindinare metal ureuba, pacientul va migos, misive, ojahise chimis gande, mogherse nepat, universal, urhal misal zombis programis parglepsi, ojahise chimeptan, registrul rebulia, orietas hutesam de pacienti, da zogadat mat act argi informație, mișe sa heptura, sa medicino, sa ciroe bebi, act mastan mimagrebul mosahlobab, schomar act cronicului dava de bebi, rațiaris nișnelovani informație, imistui s-o covid, șemtrobis, martua, mohte. Așa că cel de ba COVID-19 și paciente bise gurnalobam, subuchi paciente birce bianic, race că băsați o pont să mi-a tăsam de sați o lia mobilize buli, cu agnis mai ștabit, mai în zolze meditat urtua amet abze modis batumze, da batum șeit să mim din are perioci, dacă vă bide o tmoție sați o lia, aris mutmiva tau și supam comare oba și șe narciune buli, mistuis rom, să giro bișem trova și condes paciente bise ca da oanis șe sați lebloba. Dres, ჯანდაცვის ministrom, დაავადებათა კონტროლის ცენტრისგან მიიღო ახალი რეკომენდაციები იმის შესახებ, თუ როგორ შეფასდეს უსიმპტომო პირების გამოჯამრთელების სტატუსი. Მსოფლიოში ამასთან დაკავშირებით უკვე შეცვლილია რეკომენდაციები რამოდენიმე ხანია ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრის და ჯანმრთელების მსოფლიო ორგანიზაციის მიერ გაკეთდა განცხადება იმის შესახებ, რომ სიმპტომების გამოვლენიდან 8 დღეში ადამიანი პრაქტიკულად გადამდები აღარ არის და ტესტი შესაძლოა დადებით იყოს, თუმცა ვირუსის უნარი დაინფიცირდეს სხვა ადამიანი მინიმალურია, ან პრაქტიკულად არ არსებობს. Აქედან გამომდინარე, სქემა, რომელსაც ჩვენ დღეს განვიხილავ და რაც იქნება ასახული ჯანდაცვის სამინისტროს გაიდლაინებში, შეეხება უსიმპტომო პირებისთვის გამოჯამრთელებული სტატუსის მინიჭებას. Მეთორმეტე დღეს პირი, რომელსაც ტესტირების დღიდან უკვე გაუვიდა მეთორმეტე დღე და მას სიმპტომი არ აღენიშნება, ჩაითვლება როგორც გამოჯამრთელებული და მას შეუძლია დაუბრუნდეს სოციალურ აქტივობას ტესტირების პოლიმერაზულ ჯაჭვური რეაქციის ტესტის განმეორებით ჩატარების გარეშე. Რა შეეხება სიმპტომურ პირებს, რომლებიც იმყოფებიან საავადმყოფოში, აქ მინიმალური ხანგრძლივობა გამოჯამრთელებამდე, ეს არის 13 დღე, 13 დღეში იგულისხმება 10 დღე სიმპტომების პერიოდი და 3 დღე უსიმპტომო პერიოდი. Amastan ertat, șesadzua saciro iqos klinikuri gadaqvatilebis miqeba imasan dakavshirebit, tu klinikurad ramdenad mzadaris patsienti, chou sotsialur tskhovrebas daubrundes, daubrundes, tumtsa epidemiologiuri riskebis tvasazrsit, eseti patsientebits ukve me14-15 dghidan tu 3 dghi aris simptomebisgan tavisupali, itvleba rom agar tsarmoadgenen risks sazogadoebrivi jandatsvis kutkhit, amdenad es rekomendatsiebi guideline-ebshi aisakheba da chven gavagzelebt mushaobas am მიმართულებით. Მადლობა. Ასეთ შემთხვევაში ტესტის ჩატარება აუცილებელი აღარ არის, შესაძლოა კლინიციისმა მიიღოს ტესტის ჩატარების გადაწყვეტილება, თუმცა როდესაც ჩვენ გვქონდა წარსულში სქემა ორჯერადი ტესტირება 24-საათიანი ინტერვალით, ესეთი რეკომენდაცია უკვე საერთაშორისო დონეზე აღარ არის. Ან ერთჯერადი ტესტირება, ან ტესტირების გარეშე შესაძლებელია უკვე პირს მიანიჭოს გამოჯამრთელების სტატუსი, თუ სიმპტომებისგან თავისუფალი პერიოდი არის დადგენილი იმ დღეების მიხედვით, როგორც ამაზე შევთანხმდით და რაც გაჟღერდა.
გუშინდელი ღამის 10 საათის მონაცემებით 775 საწოლი იყო თავისუფალი აქედან. დანარჩენი არის დაკავებული ნაწილი COVID პაციენტების მიერ და ნაწილი იმ პაციენტების მიერ, ვინც იმყოფება შეფასების ეტაპზე. სიცხიანი პაციენტები კლინიკებში რჩებიან. Უფრო მეტი დატვირთულობა არის ბუნებრივია აჭარაში და საკარანტინე სასტუმროები, სადაც COVID პაციენტები არიან, დაახლოებით 800-მდე COVID პაციენტი იმყოფება დღეს სასტუმროში. სხვადასხვა რა ვიცი, ყველა შეიძლება ქონდეს თავისი პირადი შეხედულება ქვეყნის პასუხზე და ამასთან დაკავშირებით ეს მისი პოზიცია, როგორ რაში აფასებს, თუმცა საქართველოს პასუხი არა ერთი საერთაშორისო ექსპერტის და ორგანიზაციის მიერ შეფასდა როგორც ძალიან წარმატებული, როგორც ინფექციის შეკავების ფაზაზე, ასევე აქტიური მართვის ფაზაზე, რადგან ყველა ის ელემენტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და წარმოადგენს კრიტიკული წარმატების ფაქტორს ქვეყნის პასუხისთვის, ქვეყანაში მოქმედებს, ეს არის ტესტირების შესაძლებლობა, ეს არის აქტიური ძიება კონტაქტების, ეს არის კლინიკური სექტორის მზაობა და ამაზე მიუთითებს ის მონაცემები, რომელიც ქვეყანას აქვს. მიუხედავად შემთხვევების გარკვეული მატებისა, რაც მოსალოდნელი იყო მობილობის ამგვარ პირობებში, გარდაცვალების მაჩვენებელი არის საუკეთესო ევროპის ქვეყნებს შორის. 0,57%-ია და 1%-ზე დაბალია, რაც მიუთითებს იმას, რომ შემთხვევების მართვა არის ძალიან წარმატებული და ამდენად სისტემის მზაობა იმისთვის, რომ პასუხი გასცეს ამ გამოწვევას, საკმარისად მაღალია და შეეფერება საერთაშორისო რეკომენდაციებს. ახლა სუბიექტური აზრები ყოველთვის არსებობს და რა თქმა უნდა ტენდენციური შეფასებებიც არ გაგვიკვირდება ამ შემთხვევაში, რომ მოვისმინოთ. მადლობა.